BMG. Ինչ դրո ծախմյանդի լաշի կիդեր թո մաքսպատրիվի ցանոգիգինո ճունի գոլեգեվի մոգուբրեբի դա պարտներեբի մոգեսալմեբի ցանա մոգեսալմեբի ցանա մոգեսալմեբի գյորգի ძალიან საინტერესო კვლევა იყო მე მახსენდება დაახლოებით 2 ან 3 წლის წინ საქართველოს ციგნის ქართული ციგნის ეროვნულმა ცენტრმა ქართულ მკითხველზე ჩაატარა მსგავსი კვლევა და ჩვენ შემდეგ გადაცემაში შეგვიძლია გავაცნოთ ჩვენ კვირას რა ჩვენს მენელს რა ხდება ამ კუთხით საქართველოში მიუხედავად იმისა რომ ეს კვლევა ოდნავ ალბათ მოძოლებულია რადგან დრო რამდენიმე წელია გასული ჩვენ როცა ვნახეთ და წავიკითხეთ მაინც ძალიან ბედნიერები დავხვდით გამომცემლობები და ციგნის სფეროში ჩართული ადამიანები იმიტომ რომ კვლევა მაჩვენა რომ თბილისში და საქართველოსში და რეგიონებში ძალიან ბევრი ადამიანი კითხულობს ციგნებს და მე გპირდებით რომ შემდეგში ძვალს მაგრამ მაინც ჩვენსაც გაგაცნობთ ამ კვლევის შედეგების მოკლე მიმოხილვას ეხლა კი გადავიდეთ ჩვენს თემებზე თბილისის რიგით ციგნის რიგით მე-20 საერთაშორისო ფესტივალი გვიახლოვდება რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მრავალფეროვანი და ფართო ფესტივალია თბილისში. ფესტივალი 31 მაისს დაიწყება და 3 ივნისის ჩათვლით გაგრძელდება. წელს ფოკუს ქვეყანა გერმანია იქნება და ფესტივალს განსაკუთრებით ბევრი სტუმარი ეყოლება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან. მნიშვნელოვანი ინფორმაციები, მნიშვნელოვანი ღონისძიებებისა და პროცესების შესახებ ჩვენ ცხადია თანმიმდევრულად გიამბობთ. ასევე გაგახარებთ კიდევ ერთი ამბით, რომ ძალიან მალე ჩვენ პლატფორმას დაუთმობთ ქართულ გამომცემლებს, რომლებიც თავად მოგვიყვებიან ახალ წიგნებზე, რომლებსაც მკითხველი ფესტივალზე იხილავს. შესაბამისად, ჩვენ წინასწარ ვიზრუნებთ დაგეხმაროთ ახალი გამოცემების შერჩევაში, რომ ფესტივალს მომზადებული ესტუმროთ. დილამშვიდობის მართლა ძალიან საინტერესო კვლევა იყო მე ვფიქრობ საერთოდ ხوار დაგითმოთ ეს რუბრიკას თქვენ და თქვენ განაგრძოთ ნინიას დაანონსებულ ფესტივალს მე მოუთმენელი ეს ერთ-ერთი საყვარელი ადგილია ჩემთვის და საყვარელი ღონისძიება რომელზეც ყოველწლიურად დავდივარ და ბევრ საათს ვატარებ ხოლმე იქ თუნდაც უბრალოდ წეირნობაში და ახალი გამოცემების თვალიერებაში მოკლედ დაველოდოთ წიგნის ფესტივალს ახლა კი ჩვენს მთავარ თემასა და სტუმარს გაგაცნობთ დღეს მწერალს საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის გენერალურ დირექტორს გიორგი კეკელიძეს უმას მიძებთ, რომელიც თავისი ახალი წიგნით გვესტუმრა ლოს-ანჯელეს, ასე ქვია მას. წიგნის სიუჟეტი კი ასეთია. გრიგოლი და მარიამი გურიის პატარა ქალაქში ცხოვრობენ, მოქმედება ვითარდება 90-იან წლებში და ისინი სწავლობენ ერთ დანგრეულ სკოლაში. იგული გაჭირება სიკვდილი და უიმედობა. გრიგოლს უყვარს აჭარიდან გადმოსახლებული მარიამი და მარიამსაც უყვარს გრიგოლი. როგორც ხდება ხოლმე. ავტორი გვიამბობს, რომ ორივე გულუბრყვილოდ ოცნებობს მომავალზე, გრიგოლი მარიამის სულად ჩერთვაზე, მარიამი კი თავისი აზრით ლამაზ ფერად სამყაროზე, ანუ ლილოს ბაზრობაზე, რომელიც მისთვის ახალ ცხოვრებაში შესაძლებელი კარი უნდა გახდეს. წიგნს მაღაზიებში უკვე ნახავთ და ასევე ნახავთ იმასაც, რომ სოციალურ ქსელში კითხველი ტექსტს უკვე გამოეხმაურა და გამოეხმაურა ძალიან დადებითად. აქვე შეგახსენებთ, რომ გიორგი კეკელიძეს მიღებული აქვს პრემია საბა პოეტური კრებულისათვის ოდები. ასევე პოეზიისათვის გადაეცა წინანდლის პრემია 2015 წელს. გამომცემლობის ინფორმაციით, მისი გურული დღიურები ეროვნული ბესტსელერი გახდა. აზერბაიჯანულ ენაზე უკვე ითარგმნა და გამოიცა მისი წიგნი ორი თავგადასავალი, ჩინურად ითარგმნება მისი თომას ღაბრები. და რაც მთავარია, ამჟამად მისი პოეტური კრებული წერილები ღმერთს და მამაჩემს, რომელიც გასულ წელს გამოიცა, წარდგენილია პრემია საბასა და ლიტერას გრძელ სიაში. ჩვენ წარმატებას უსურვებთ მას წლევანდელ რთულ კონკურენციაში და რამდენიმე წამში სტუდიაში ვეპატიჟებით. გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა გიორგი რომ მოხვედრი ამდილა ადრიან ჩვენთან სტუდიაში და მოდი პირველი კითხვით დავიწყებ. რატომ ლილო და რატომ ლოს-ანჯელეს? არსებობს სათაურში და ამ ზოგადად ამ ადგილმდებარეობაში რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია რამე კონტექსტში. პირველ რიგში მოგესალმები, ძალიან მეხარია თქვენი ორივეს გამოჩენა ამ გადაცემაში და თუ აღარ ვიცანი მთლად, მაგრამ ჩვენ გვიკვირს რომ აქამდე აი გამდენი ხანია დაიწყო რუბრიკა და პირველად ხარ სი გამხდრის გამო აღარ გეცანი ეს ის რომ შესანიშნავად. რაც შეეხება
ციგნს გიგვირთ, მაგრამ მოვედი. სათაურები ვისესხეს სხვა შორის ძალიან საინტერესო წარწერისგან, რომელიც ლილოს ბაზრობის შესასვლელში არის ხიდზე ცოტა შეუმჩნეულად გაკეთებული, თუმცა იდეა მქონდა მანამდეც იმბრალ მიზეზის გამო, რომ ჩემი ბავშვობა მთლიანად გულისხმობდა ტანსაცმლის ყიდვაზე ოცნებას ლილოს ბაზრობაში, იმიტომ რომ ეს იყო ერთადერთი ჭიშკარი მაშინ და სპეციალური ავტობუსებით სტადიონდა ოზურგეთი ლილო ესეთი ავტობუსები. მანამდე სტადიონდა ხა თუ იყო ამის საშუალება და სურვილი ამ შემთხვევაში სპეციალური შეკვეთით იმრავალ მიზეზის გამო, რომ სხვა თქვათ ალტერნატივა ამ სივრცეს მაშინ არ ჰქონდა და ეს იყო არამხოლოდ პირდაპირი მნიშვნელობა, რაღაცა სიმბოლური გასაღები დასავლეთის სამყაროსკენ, იმიტომ რომ ჯინსები, სხვა ტიპის ტანსაცმელი, მართალია არა ორიგინალი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის ორიგინალი იყიდებოდა იქ და ბევრი ადამიანი ოცნებობდა ლილოს ბაზრობაზე ზე როგორც ერთგვა რიტუალზე, არამხოლოდ იმიტომ რაღაცას ჩამოვიდნენ, ზამწირი რაღაც ჩამოკონდათ, ხო, თხილს გაყიდნენ, მანდანენს გაყიდნენ და მედიონად ჩამოკონდათ, ამიტომ აი ამას დაუკავშირე ეს ყველაფერი, ერთგვარი ვთქვათ ალუზიაც არის აქ ფოლკლორული ამბების, აბესალომის, ეთერის და მურმანის და ამავდროულად არის მცდელობა იმისა, რომ უკვე სიუჟეტურად გავაცოც, ხო, ის ამბები რაც ვთქვათ აი გულდღიურებში მოჩანდა და შესაბამისად ვთქვათ ეს პერსონაჟები, რომლებიც აქ არიან გამოყვანილი, ნახევრად რეალური ები არიან, წინ ძალიან გვანან ჩემს კლასელებსაც, სხვა ადამიანების კლასელებსაც, მათ შორის მეც გვანან გარკვეულწილად და ეს პრობლემაც, რომელიც არის გურიაში თხემდე, ამას ვერ ჩავთვლით ეს ფუნდამენტურ პრობლემად, მაგრამ ნიუანსური მაინც არის, ანუ აი მუსლიმი გოგოს ცხოვრება მაგალითად აი ამ სივრცეში, მეორე მხრივ თქვა დამოკიდებულებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, არის მე ვფიქრობ საინტერესო და დასაკვირვებელი თემა, ეს ერთ-ერთი მცდელობაა უბრალოდ აი ამ დაკვირვებისა და ნახოთ რა გამოვა ამ შემთხვევაში. Ну, შენ პრინციპში იგივე გზა გაიარე, რომლის გავლასაც ცდილობენ შენი პერსონაჟები, ხო? ჩამოყვედი გურიდან მაშინ საკმაოდ საშინელ დროს. ხო, საშინელ პერიოდში და მიაღწია ძალიან დიდ წარმატებას, არამხოლოდ ლიტერატურულ სფეროში, ანუ გახდი როგორც არამხოლოდ ბესტსელერების ავტორი, არამედ გახდი საქართველოს მთავარი ბიბლიოთეკის გენერალური დირექტორი. შენ ხელგეწიფებოდა, რომ იგივე წარმატება დაგენაცლებინა, ასე ვთქვათ, შენი პერსონაჟებისთვის. მოიქეცი მკაცრად. და მოიქეცი მკაცრად. არა, არანაირ სპოილერს არ გქო, უბრალოდ იცით რა არის, ჩემი წარმატება არის ალბათ რაღაცა გამონაკლისი შემთხვევა, არა იმიტომ რომ მე ძალიან მაგარი ვარ, უბრალოდ შეიძლება მე გამიმართლა. ამ შემთხვევაში უმეტესი ადამიანი ბუნებრივია საკუთარ ოცნებებს მართლა ამ ლილოს ბაზრობის კართან ამთავრებდა ჩვენი ტრაგიკული ცხოვრების გამო 90-იანი წლები. მე გულისხმობდა თავის მხრივ აი ამ ჭაობს, რომ ადამიანის მცდელობები ხშირად ვერ იყო შესაბამისად რეალიზებული და ძალიან ბევრი ძალიან ნიჭიერი და შეიძლება ჩემზე გაცილებით ნიჭიერი ადამიანიც ვიცი, რომელიც აი ამ მცდელობებს შეეწირა ამ პირდაპირ მნიშვნელობით ან გადატანით მნიშვნელობით და საერთოდ ვერ რეალიზდა და შესაბამისად მათი რიცხვი არის გაცილებით მეტი, მათი რიცხვი არის აი ამ აზრით უფრო პრეცედენტული ვიდრე ჩემი მაგალითი ან სხვა მე 2-3 ადამიანის მაგალითი, რომელმაც რაღაც წარმატებას მიაღწია, სხვა საკითხია რა რთული იყო ეს წარმატება და ამ შემდეგ, მაგრამ ამას ახლა ბუნებრივია სხვა დროს და სხვა სიტუაციაში შეიძლება განვიხილოთ ეს ამბავი. შესაბამისად თქვათ, მე მგონია რომ 90-იანი წლები წარმატებაზე უფრო სწორედ ტრაგიზმთან ასოცირდება, ეს არ არის აუცილებლად ფატალური შემთხვევის მოცემულობა, შეიძლება ეს ტრაგიზმი სწორედ აი ამ ჭაობს გულისხმობდეს, სადაც ადამიანი იძირება და რჩება და რაღაცა ისეთ გაუგებარ კომფორტის ველს იქმნის და იქიდან გამოსვლაც უკვე მას თვითონ აღარ უნდა. 90-იანი წლები ყველგან ერთნაირი იყო ალბათ საქართველოს გულისხმობ, მაგრამ რეგიონში გაცილებით სპეციფიკური იყო იმრავალ მიზეზის გამო, რომ ის ერთი მხრივ გულისხმობდა რაღაც დამატებით სიკეთებსაც, აი მაგალითად ძალიან ტრივიალურ ბანალურ რაღაცებს, მაგალითად ხუმელი აქ ჰქონდათ, იმიტომ რომ თქვა შეშა იყო თბილისში არა, მაგრამ მეორე მხრივ გულისხმობდა აბსოლუტურ მოწყვეტილობას და რეალურად აი სიახლეების დაგვიანებით ჩამოსა, მაგალითად გაზეთი სარბიელი გურიაში ჩამოდიოდა
თვეში ერთხელ სრული პაკეტი და ამ ფეხბურთის ამბებს ხო წარმოიდგინეთ სოფლიო ხო რაღაცა რომ ევროპული რომელიღაც ფეხბურთის ჩემპიონატი ესპანეთის 4 ტური მოესწრებოდა ხო ან ინგლისის ხითხულობდი თავიდან და ბოლომდე მოვდიოდი მე რა ასე ვიგებდი თვის ბოლოს აი ამ ამბებს ასე რომ ეს არის ერთი მხრივ შეიძლება დღეს სახალისო მაგრამ მეორე მხრივ ძალიან ტრაგიკული და რთული ამბა გასაკვირველია გიორგი ჩემი შემდეგი კითხვაც უკავშირდება გურიას თქვენ შენ ამ ციკლში წაგრძელებ გურიის თემატიკას და კითხვა მდგომარეობას შემდეგში რომ რატომ ხდება ეს ხუთი თითივითი ცნობ ამ ანუ გურიას თუ აი ანუ კიდევ აგრძელებ კვლევას და რაღაცა იცი რა ვაგრძელებ ვაგრძელებ აუცილებლად იმ ბრალო მიზეზის გამო რომ ზუსტადაც რომ ნაკლებად ვიცნობ თურმე იმიტომ რომ მას მე რაც დავიწყე თქვა აი ამ გურული დღიურებს ოღონდ არა წიგნს არ გულისხმობ ამ შემთხვევაში ჩემი სადოქტორო ნაშრომიც ეს არის ქორწინებისა და დაკრძალვების რიტუალები გურიასა და რას არ უნდა გაგიკვირდეთ მექსიკაში. კი, არსებობს საინტერესო ანალოგია, არ ხუმრობთ. ძალიან საწავიკითხოთ და როდის ძალიან საინტერესო იქნება, მე დაიწყე ამის წაკითხვა რამდენად სასიამოვნო იქნება, არ ვიცი, სადოქტორო ნაშრომი თავისუფალი უნივერსიტეტში ვიცავ და ნახოთ რა გამოვა. და სწორედ აი ამ ჩაწერების დროს მივაგენი ძალიან ბევრ ახალ ამბავს და მათ შორის უფრო მეტი აქცენტი გავაკეთე ადამიანებზე, მაშინ უფრო კონტექსტები და ძალიან ახლო ადამიანები იყო ხო ჩემთვის ნაცნობი და უკვე მერე აი ამ კლევისას რეალურად მე მივადექი სხვადასხვა სახლს, სხვადასხვა ოჯახს, რომელშიც ძალიან განსხვავებული ისტორიები დამხვდა და ეს ისტორიები ძალიან სერიოზული და მნიშვნელოვანი ამბებია ჩვენი ქვეყნისა და ერთი მხრივ ეს პატარა ცოდნა რაც მქონდა მე ინერციით და მეორე მხრივ ბუნებრივი ეს სიახლეები ფიქრობ რომ ძალიან სერიოზულ და დიდ მასალას მადლებს ვიღაცა შეიძლება მოეჩვენოს რომ ეს ძალიან ჩაკეტილი და პატარა სივრცეა მაგრამ რეალურად ფიქრობ რომ ებისმიერი ადამიანი გულისხმობს ძალიან დიდ სამყაროს და სხვა შორის ახლა დავიწყე რაღაც ფილმზე მუშაობა პროექტზე ლევან გოღუაშვილთან ერთად ბოლო ორი შაბათ კი რა ვიყავი ნახოთ რა გამოვა ჯერ მონახაზია რაღაც ახალი ამბავია რომელიც და ფიქრობ რომ ორი მიმართულებით შეიძლება განვითარდეს ერთი ეს დოკუმენტური ცალკეულ ადამიანებზე მაგალითად ჯუმბერ სანიკიძეზე გადავიდეთ უკვე პატარა მინიატურა დამუშავების პროცესშია და მეორე მხრივ შეიძლება გაკეთდეს ძალიან სერიოზული რაღაცა სიუჟეტური ნამუშევარი, მაგალითად თხილის თემა, ხო? ეს ძალიან საინტერესო თემა არის. ეს ყველაფერი ჩვენ რაღაცა ძალიან არა პოეტურად ხდება, როცა ლიტერატურაზე ვლაპარაკობთ, მაგრამ ის არის ერთადერთი, ვთქვათ, ამ შემთხვევაში საშუალება იმისა, რომ ადამიანმა იცხოვროს მთელი დანარჩენი წლის განმავლობაში და რა დამოკიდებულება აქვს ამის სადმე ახალგაზრდებს, რომელიც აი ქორწილებს ამის მიხედვით გეგმავენ, მოხუცებს და ასე შემდეგ და შემდეგ. ძალიან საინტერესო რაღაცები შეიძლება გაიშალოს რთული სამუშაოა ზოგადად ლიტერატურა. მას სჭირდება სერიოზული გამოცდილება, ბევრი მუშაობა, ბევრი მარცხიც მათ შორის, ეს აუცილებელია. გიორგი ბოლდროს თანამედროვე ქართულ ლიტერატურაში შეინიშნება ძალიან საინტერესო ტენდენცია, ეს არის პოეტების მასობრივი მიგრაცია პროზაში. ძალიან ბევრი შემთხვევაა, მაგალითად შენ პაატა შამუგია, რომელიც თავის პირველ რომანს გამოსცემს, სალომონ ბეინზე, დიანა ამფიმიეთ, ბევრი მოკლედ. რა არის ამის მიზეზი? გონია რომ ჩვენთან პოეზიით უფრო ნაკლებს მიაწვდნენ ხმას, პოეზია არ იყიდება სათანადოდ, თუ აი რითი ახსნიდი ამ მოვლენას? ხო, საინტერესო ამბავი, მაგრამ მე მგონი აქ ორმაგ მოქალაქეობასთან გვაქვს საქმე და სრულ მიგრაციასთან, იმიტომ რომ პოეტად დარჩენაც შესაძლებელია. აი შამუგია ამბობს რა მე პოეტოკრებულს აღარ გამოვცემ. ანებებო თავსონ. მაშინ მიგრაციასთან მქონია საქმე. მე მგონი აქ განწყობების ამბავია და დამოკიდებულებების, მაგრამ ის რაც შენ თქვი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, ცალკე აღებული, რომ ქართული პოეზიის გაკომერციულება, ესე როგორც თელ მსოფლიოსში, აი ამ ამბის არის უკიდურესად რთული. ბევრი რაღაც უწყობს ამას ხელს. ჯერერთი რომ რომანი უფრო სხვა ტიპის საკითხავია და შესაბამისად რაღაც პროცესს გულისხმობს და ადამიანები ადვილად თქვათ ყიდულობენ. მეორე მხრივ პოეზია ძალიან ადვილად ინტეგრირდება სოციალურ ქსელებში და ის ნაწყვეტ-ნაწყვეტ თითქმის ყველა საკითხული აქვს და ლექსი დაიდება მთლიანად მოთხრობიდან შეიძლება დადონ აწყვეტი და პირიქით გიბიჭკოს ხო ამ შემთხვევაში ციგნისკენ და მესამე მხრივ აღმოჩნდა რომ თლად მაინც და მაინც თქვათ ჩვენთან ის პოეზია მე ჩემს თავზე აღარ ვლაპარაკობ რომელიც ხარისხიანია, შეიძლება ისე არ უყვარდეთ და ეს მითი იყოს, ხო? იმიტომ რომ ჩვენ გვინახავს ძალიან სერიოზული ბღავილი, სადღაც YouTube-ზე, რომელსაც მილიონებით ნახვა აქვს და გვინახავს
რაღაც სერიოზული ხარესხიანი ციგნი, რომელიც ასტირაშ ვერ აღემატებოდეს, ხო? შეიძლება ეს მითი იყოს, რომ ჩვენ ძალიან და განსაკუთრებით გვესმოდა და გვიყვარდა პოეზია. არ ვიცი, მე ამას ძალიან დიდი დამწუხრებით ვამბობ ამ შემთხვევაში. აღმოჩნდა ასე საბოლოო ჯამში და აღმოჩნდა ისე, რომ აი ნინიამ ეს შესანიშნავად იცის ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ საგამომცემლო სფეროსთან აქვს კავშირი, რომ აი რომანი, მე არც მოთხრობებით ამ ცირე ჟანრის პროზასთან რა ამბავი, ამ თვალსაჩინით იყიდება ყველაზე უკეთ. რომანი ყველაზე კარგად იყიდება შემდეგ ცირე პროზაში. მაგრამ მე არ მგონია, რომ ამ ავტორების мотиваცია ესე მთლად მერკანტილური ყოფილიყოს, თუმცა ბიზნეს არ გამოურიცხავ ლიტერატურისგან, არ უნდა შეგვეშინდეს ჩვენ ამ ამბის, როცა ამ საგილოსებს საუბრობთ. გიორგი, შენ ძალიან ადრეულ ასაკში ფაქტიურად დებიუტში და პატარა იყავი, მაშინ ძალიან მე კარგად მახსოვს, მიიღე ყველაზე პრესტიჟული, ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული პრემია საქართველოს. ჯერ კიდევ ყველაზე პატარად შემორჩენილი ვარ. კი ბატონო. ხო. ამბავი არის, რომ მე ბევრი ავტორისგან მომისმენია აზრი, რომ მათ არ ახელებთ პრემიები, თუმცა მაინც მგონია, რომ პროფესიონალებისგან, კრიტიკოსებისგან და დაფასება და დაჯილდოება ძალიან კარგი მოტივატორია, ანუ მე ესე მგონია. რას ფიქრობ, რა გავლენა იქონია შენზე ამ პრემიამ და ეხა რამდენად ხარ თუნდაც საფუძველი? არ მსმენია ქართველი მწერალი, რომელსაც 4000 ლარი არ აღელვებდეს. მაგრამ მარტო ფულზე არ არის ამ შემთხვევაში. უბრალოდ თქვა, რომ დაფასება და დაჯილდოება შენი ესე იგი ხუმრობით თქვი ეს ამბავი. ცხადია, ცხადია, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, ძალიან უკავშირდება სხვა შორის რაც თქვი წინაზე. და გეტყვით რატომაც. აი მაგალითად ისეთი ტიპის, აი ეს არის ერთგვარი მიჯნა ამ შემთხვევაში და ერთად ერთი საშუალება იმისა, რომ თქვა გარკვეულწილად რაღაც ტიპის სელექცია მოხდეს, ხო? აი ეს რაღაცა ძალიან მასობრივი ტიპის ლიტერატურა უკვე ამ პრემიებში ვეღარ ხვდება. ხო, რასაკვირველია. და აი აქ ეს ხო, შოგი კი არა. თუმცა ერთ-ერთი ვნახე ლონგლისტი, ცოტა ხნის წინ. ხო, ლონგლისტი მე მგონი რაღაცა ისეთი აუცილებელი მოცემულობაა და მე იმედი აქ გამოირიცხება, არ ვიცი ვიზა ლაპარაკობ, მაგრამ საბოლოო ჯამში რეალურად ეს კარგი სელექცია. მეორე მხრივ, ну თუ აი კონკრეტულ პრემიაზე ვისაუბრებთ, მაგალითად საბაზე თავის დროზე განსაკუთრებით ეხლაც აქვს მას ცხადია შესაბამისი წონა, მაგრამ მას მეტი არაფერი არ ხდებოდა, იყო ერთგვარი მთავარი ღონისძიება წლის სალიტერატურო თვალსაზრისით და აბსოლუტურ ყურადღების ცენტრში ექცეოდი და მოდი ვთქვათ ესეც გულწრფელად, რომ ქართული ლიტერატურული სივრცის დამოკიდებულება იცვლებოდა. ну ლექსი მაშინაც იგივე იყო და საბას რომ მიიღებდი იგივე იყო, მაგრამ აი ამ პრემიის მიღების მერე უფრო მეტი კარი იხსნებოდა, ხო? შენთვის ჩვენ ძალიან ბევრი წვალება მოგვიწია, ჩვენ სტაუბას უცებ ვიტყვი. ცხადია, ვიცი რომ დრო მთავრდება, იმიტომ რომ რეალურად ძალიან ბევრი კარი ჩაკეტილი დაგხვდა, ჩვენ თვითონ გამოვეცით მაშინ რაღაცა ლიტერატურული გაზეთი ლილ ზალჩხეიძესთან ერთად ვაკეთებდით და ჩვენი ხარჯებით, ნუ ციხეში დავდიოდით, გაკვეთილებს ვატარებდით და იმ ჰონორარით უშვებით მერე გავაკეთეთ ეს ლიბჯე და ეს შემდეგ და ეს შემდეგ, იმიტომ რომ მივხვდით, რომ ჩვენ თვითონ უნდა შეგვექმნა სახლი და რომლის კარსაც ჩვენ თვითონვე გავაღებდით და სხვაზე არ უნდა გვეკაკუნებინა, მაგრამ ნუ აი საბას ამბავი ცოტათი ვთქვათ ამ საკითხს ხელს უწყობს და ლიტერაც და სხვა დანარჩენი პრემიების ნეტა ბევრი გაჩნდეს ასეთი. ბოლო კითხვა აუცილებლად უნდა დავუსვა, ძალიან მოკლედ კითხავ. არ დაგიმალავდა შეთვისაც ალბათ ძალიან კარგად არის ცნობილი, რომ ყველა მიგიჩნევს ეგრეთ წოდებულ კარგი მოტივით ვიძახი მანქანად, რომ ძალიან ბევრ საქმეს აკეთებ, ყოველდღიურად წერ, მუშაობ რეგიონებში, დადიხარ ბიბლიოთეკებს ხსნი, წიგნის კუთხებს და ესე შემდეგ. სამომავლოდ, როგორ ყველაზე მეტად რა კუთხით წარმოგიდგენია შენი თავი, როგორც ლექტორი, როგორც ბიბლიოთეკის დირექტორი თუ როგორც ავტორი, ანუ ძალიან მოკლედ სამომავლო გეგმებზე რო გითხრა. სამომავლოდ სამივე წარმომიდგენია, ესე ძალიან დიდი იმედი მაქვს და ცოტა კიდე უფრო მეტი რაღაცებსაც ვფიქრობ. და საერთოდ ვარს არ ვიტყოდი ფეხბურთის მწვრთნელობას. ძალიან მაინტერესებს ეს თემა. ნაკრების? ანუ გიორგი კეკელიძე ეძებს ფეხბურთის მწვრთნელობას. კლუბსაც შავიბარები. ვაკანსიები, მეგობრებო. მე ვარ კობიაშვილი მართოთ. ყავს კარგი კანდიდატი, შეგიძლიათ შეეხმიანოთ. და დარწმუნებულიო, რომ ამ საქმეში ძალიან წარმატებული იქნება. დიდი მადლობა გიორგი, დღეს ჩვენ ძალიან დიდი მადლობა. ბევრი საინტერესო რაღაც მოვისმინეთ, არა მხოლოდ შენს ახალ ციგზე, რომელიც შეგიძლიათ რომ შეიძინოთ მაყურებლებო ციგნის მაღაზიებში, არამედ საერთოდ მიმდინარე ლიტერატურულ პროცესზე ყოველთვის საინტერესოა ხოლმე გიორგი კეკელიძესთან საუბარი და დღესაც იმედი არ გაგვიწროდა. დიდი მადლობა, ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით მომავალ პარასკევს. დიახ, ასეა. მადლობა ნინია მაჭარაშვილს და დათო გორგელაძეს და ვიდრე გიორგი კეკელიძე ქართულ
ქართული ფეხბურთის კოჰორტა შეუერთდება. Მერწმუნეთ, ვერაფერს ავნებს, იმიტომ რომ იმის იქით რა უნდა დაემართოს ქართულ ფეხბურთს, მე პირადად არ ვიცი, ფანტაზია არ ყოფნის, ამიტომ გიორგი შეპერე, მაგრამ მანამდე ლილო სენჯელეს. აი ეს არის ის. რა თქმათ მივიღეთ მე და თან წამოვარებმა გიორგი გაგელიძისგან და მოიკითხეთ ეს ამბავი. Ორი კი ძალიან კარგი ნამუშევარი გიორგი გაგელიძის, რომელსაც ამ შაბათ კვირას მოუღებ ბოლოს.